Israel-მა ლიბანის საზღვარზე კედლის მშენებლობა დაიწყო ჰეზბოლას მებრძოლების მხრიდან ბოლო წლებში გახშირებული სროლების გამო ისრაელი უსაფრთხოების მიზნით 1 კილომეტრის სიგრძისა და 10 მეტრის სიმაღლის ბეტონის კონსტრუქციას აშენებს. 2006 წელს ისრაელსა და ლიბანში მყოფ ჰეზბოლას ძალებს შორის საომარი მოქმედებები 34 დღე გაგრძელდა. Კონფლიქტის დასრულების შემდეგ ორი ქვეყნის საზღვარზე მონიტორინგს გაეროს სამშვიდობოები ახორციელებენ.